Ahora papá se genia, misi sa gelim kuyamera. Zapatis papa zapatis atsemlut zamarkues otu. Didi papis Othar Talashadzis shesakheb akhla misi sekhnia patara otogviambobs Othar Talashadze 100 tselis 26 yanvars gakhda meore msoplio omis veterans rogorts misi ojakhis tsevrebi qvebian arastros ar uqvarda omze saupari da im mzime dghebis gakhseneba tumsa shvili shvilebs da shvilta shvilebs omshi sakutar tavgadasavalze khshirad uqveboda omshi 17 tselis tsavida es aris papa chemi Othar Talashadze ეხლა გახდა 100 წლის. ასევე ეს არის ომის ვეტერანი. მე ძალიან მეამაყება რომ პაპა ჩემი არის 100 წლის. და ასევე გიყვებოდა ხომ მე ომის ამბებს. გიყვებოდა, მიყვებოდა რათოფი ეჭერა და რასაკეთებდა სად იყო ხოლმე. გამიზდამდი ყველა თავ ჩატევდა პირაპირო. მე ძალიან მეამაყება რომ პაპა ჩემი გახდა 100 წლის და მან მიახერხა ამის 100 წელს მიაღწია. იყო და ხოლმე 105 წელს უნდა გავხდეთო და ისე ვთქვა თქვენი ოჯახის წევრებიც და ყველა ნაცნობი მიაღწიოს პაპას ასაკს 41-ში წავიდა 24-ი რამდენი წლისა გამოდის 6 17 წლისა და 45-ში რო დამთავრდა 45-ში დაბრუნდა იყოდა ხოლმე განწირული არ ვიყავიო ჩამოთვლიდა ხოლმე მახსოვს ერთხელ ირანში ვიყავდი და ხიდი ააფეთქეს და ყურთასმენას უდავკარგეო და მე ვთქვი ესეც სიცოცხლე სიკვდილი მირჩევნიაო მე ვთქვი გარიდავციო ვეღარ და ერთი დღეც ექიმები კი მამშვიდებდნენ ყველაფერი იქნება ყველაფერი და ძალიან შორს გამისროლაო და რომ მოვედიგონსო თვალები მიხილია გონი მაგრამ ყურებში არაფერი მესმისო და ძალიან ნერვიულობ მაგრამ რამოდენიმე ხანში ეს აღგაო და ვიტყოდი ხოლმე ოღონდ რათა ვთქვი ეგ სიტყვა მირჩევნია ყურებია ყურში არ მესმოდეს ოღონდ თვალებით ვხედავდიო საცოდავს ორივენი გლახათა უხდა ახლა კი ასაკში მაგრამ მაინც გულს დასაწყვეტია რომ ხედველობა ვერ დაკარგა 5 წლის წინ თვითონ ნაკვეთებს სულ ამუშავებდა არ შეუკარებია ფეხი არ ჩემშვილს არ ჩემ მეუღლეს მანამდე ცოცხალი ვარ და შემიძლია ბაღში პატს როგორ დავამუშავებ ეს 5 წელიწადი უკვე პაპას რაც აღარ შეუძლია მუშით ვამუშავებთ რა ვქნათ შეძლებს და ხარ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანს 100 წლის იუბილე ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს საპატიო სიგელი და ფულადი ჯილდო გადასცეს ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველას ვინც мама მოვიდა და დააფასა და აღნიშნა მისი 100 წლის იუბილე ეკუშინ ვეტერანთა საბჭოდან იყო თბილისიდან ამერიძება რო ერთმა გვარი მითხრა მე არ ვიცი გორიდან იყვნენ მაიკო მერიდან შიოშვილი თამაზი იყო ჩვენი გამგებელი მოყვა მიულოცეს მისი 1000 ლარიანი ვაუჩერი და პაპას გაეხარდა როცა უკვე მოვიდა ასე და აღხსნა ჩემარძალმა ძალიან აი რა კაცი ვიყავი ხედავ დამაფას Othar Talashadze Goris municipalitetis sopel khidistavshi 1924 წლის 26 იანვარს დაიბადა